რამაშჩიხი კვაძეს დღეს 85 წელი შეუსრულდებოდა საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით მთელი დღის მანძილზე სხვადასხვა ღონისძიებები მიმდინარეობდა. კინოს თეატრის მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმში მსახიობის ბიუსტი გაიხსნა. პარალელურად კი ეროვნული არქივის საგამოფენო სივრცე გენიალური მსახიობის ფოტოებს დაეთმო. უნიკალური კადრები და სხვადასხვა სპექტაკლებში განსახირებული პერსონაჟები. რამაშჩიხი კვაძეს შემოქმედება დღეს მისმა მეგობრებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ნახეთ მარიკა შალიკაშვილის სიუჟეტი. უნიკალური კადრი მსახიობის 85 წლის იუბილესთან დაკავშირებით შეირჩა. ფოტოობიექტის მისი ცხოვრება და სამსახიობო ოსტატობა სხვადასხვა რაკურსით დაუჭერია. ამ კადრებს რამაშჩიხი კვაძისადმი მიძღვნილი ალბომი გააერთიანებს. ეროვნულ არქივში თეატრისა და კინოს დიდი ოსტატის საიუბილეო გამოფენა გაიხსნა. 400 მეტი ფოტო ეროვნულ არქივში დაცული, გარდა ამისა არის კინოკადრები, რომელიც ბატონი რამაძის თეატრალურ და კინო როლებს ასახავს, არის ბიოგრაფიული ხასიათის ფოტოები, არის რეპეტიციების დროს გადაღებული ფოტოები. მსახიობის 85 წლის იუბილე აღნიშნეს ხელოვნების სასახლეშიც. კინოს თეატრის მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმის ეზოში რამაშჩიხი კვაძის ბიუსტი დადგეს. სანამ არსებობს საქართველოს კინო, თეატრი, მუსიკა და ქორეოგრაფია, მანამდე არსებობს ეს ბაღი და ეს ბიუსტი, რომელიც არის ძალიან ძვირფასი, იმიტომ რომ შესრულებულია იმ დროს, როდესაც რამაშჩიხი კვაძე ცოცხალი იყო. რამაშჩიხი კვაძე დღეს მისმა კოლეგებმა და მეგობრებმაც გაიხსენეს. დიდუბის პანთეონში მსახიობის ხსოვნას მათთან ერთად პატივი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიაგო. რამაზი მსახიობ თემერის მიეკუთვნება, რომელიც თუკი არსებობს რანგი უმაღლესი, აუცილებლად ის ასეთებში იყო ჩაწერილი და ჩვენ განებირებულნი ვიყავით კათოლიკე დიდი მსახიობებით, კიდე შემოწა რამდენიმე მოეწერეთ მათაც. რამაზი აბსოლუტურად უდიდეს ადგილს იცავს საქართველოს ის მოღვაწეობაში. მისი შემოქმედების ერთ-ერთი მთავარი როლი აზდაკი 650 ჯერ ითამაშა. ზუსტად ამდენჯერ კავკასიური ცარცისტრის ყოველი წარმოდგენისას ახალი ძალით ახერხებდა მაყურებლის აღფრთოვანებას. გარდასახვის შეუდარებელი უნარის წყალობით შეძლო სცენაზე გენიალური აზდაკი. დაუვიწყე რიჩარდ მესამე და საუკეთესო ყვარყვარე თუთაბერი ყოფილიყო. მე და ჩემი კოლეგები თვითმხილველები ვართ. ყველგან საქართველოსია საზღვარგარეთ რა წარმატებებით მიდიოდა, როგორ მიდიოდა. ისეთი ბიოგრაფია თვითონ რამაშჩიხი კვაძეს, როგორც ადამიანს, როგორც ხელოვანს, როგორც დიდპიროვნებას, მართლა დიდი მსახიობი იყო. დიდი მემკვიდრეობა დაუტოვა რამაშჩიხი კვაძემ ქართული კინოს ისტორიას. ეს არის მთავარი როლები ფილმებში ლონდრე, ნატვის ხე, ენერგები, ვეზრება, სოფლის აშიკი. სრულიად განსხვავებული სახეები, ჟესტი, მეტყველება და დღემდე დასამახსოვრებელი სიმღერები ამ ფილმებში. აღიერებული იყო სოფლიოში, ბატონ რამაც შეაფრეს კავკასიური როლი. ფილმალე როლები შეასრულა. ძალიან წინს რომ ძალიან ადრე წავიდა თეატრში. ის იყო ფანტასტიკურად შეუდარებელი ნიჭიერება, მას შეეძლო ხვა ეთამაშა, ბალახი ეთამაშა, მეფე ლირი ეთამაშა. რამაშჩიხი კვაძე 83 წლის ასაკში მძიმე ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა. მისი წასვლით, როგორც მსახიობის მშობლის